მოგესალმებით. უკვე ჩვენი ახალი განახლებული შოურუმიდან და ახალი წლის მეორე მესამე დღეს მოდი მოუყვეთ მოსახლეობას თუ რა გავაკეთეთ და რა გეგმა გვაქვს. მარი, მოგესალმები. მოგესალმები. მეუნებიან ზოგჯერ რომ წყნარად ჩამოვართვი ხელი ქალიაო და მე არ მცოდნია ქალი რო ხარ და იმას ცოდნია. არა, ეს ბატონი გელას ხელწერა, ამიტომ აღარ უთხრა. ეს არის ჩვენი გერბი. ნამდვილად. ინგა, გამარჯობა. ინგა, მოდი გავისაუბროთ გოგოებო რა გავაკეთეთ. აი ინგა, რო შენ მოხვედი. აი წარმოგედგინა რომ გელა ბარკალაიას პროექტი აი ესეთი იქნებოდა. მე არ წარმომედგინა ნამდვილად ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ყველაფერმა. აი ეს ძალიან რთული იყო. აი იმდენად რთული იყო, რომ ჩემ თავში კი ვიყავი დარწმუნებული, მაგრამ მარტივი არ იყო. ჯერ ამ ახალი ოფისის გაკეთება, მერე ამდენი ხელშეკრულებების დადება, მერე ამდენი ავტომობილის შემოყვანა. ახლა უყურეთ რა არის გოგოებო ბიზნესი. არის ადამიანები მარტო საუბრობენ. მაგრამ არის ადამიანები საუბრობენ და რეალურად ფაქტებს აჩვენებენ. აი მარი, მითხარი. ერთი ფაქტი მითხარი, რა ვთქვი და არ გავაკეთე. მე რაც გაგიცანით და მე რაც თქვენთან თანამშრომლობა დავიწყე, მართლა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბეთ. ყველაფერს აკეთებთ, რასაც ამბობთ. თუ ადამიანს შენი არ ჯერა, მაშინ არც ავტომობილს არ იყიდეს. ჩემი უნდა დაიჯეროს, იმიტომ რომ მე გამორიცხულია, რომ ადამიანს რამე ცუდი ურჩიო, ან ცუდი ავტომობილი. მოდი გავიაროთ. ჩვენ ხო ვთქვით, აი რამდენი ავტომობილი გაყიდებს სიტყვაზე ვთქვათ, Mitsubishi-ს პიკაპები. დღეს მაგალითად რეკორდი იყო. სამი ავტომობილი. აი და დღეს რა რიცხვია? ეს არის ექვსი. აი ექვსი რიცხვია, ხო? სამშიც ხო გავყიდეთ. ოთხშიც ხო გავყიდეთ, ხუთშიც ხო გავყიდეთ. ამიტომ როგორ არის, იცით, მე ხო გითხარით, რომ აი შრომა უნდა ყველაფერს და შენ თვითონ უნდა მოიფიქრო, შენ თვითონ უნდა ის იმნაირად დაალაგო, რომ სამსახურიც კარგია და ახლა მე ვინმე მასავლის დასვენება რო კარგია, ვიღაცამ დაგვიწერა ისო ბატონო დასვენების დღე არისო, კაცო შენ მასწავლი ახლა მე დასვენება როდისაა ვიძია. პირველში დავისვენეთ, ორში დავისვენეთ და სამში სამი მანქანა მიყავდა თუ ოთხი მანქანა იმ კაცს არ მომსულიყავით და დავისვენოთ ხვალ რა პრობლემაა? ან ერთი დღე შენ დაისვენე, ან ერთი დღე შენ დაისვენე, რა პრობლემაა? ბიზნესს ზუსტად ისე უნდა მიუდგე, როგორც არის ბიზნესი, ბიზნესურად. აი აქეთ მხარეს ავიღოთ ახლა, შეხედეთ რამდენი Volkswagen-ია. აი იმდენად ბევრი Volkswagen-ები გვყავს ეს არის ელექტრო Volkswagen-ები. ელექტრო Volkswagen-ები ერთ-ერთი პოპულარულია საქართველოში და თითქმის ჩვენ ყოველ დღე ერთ მანქანას მაინც ვყიდით თბილისში. ეს Volkswagen-ები გვყავს, მოკლედ არ ვიცი, აი უზომოდ კმაყოფილი და მადლიერი ვარ. რაც შეეხება აი ამ iCar-ი, ხო? უკვე ჩემზე უკეთესად იცის ინგამ ამ ავტომობილების დასახელება, iCar-ი არის 4-4-ზე, ჯიპი არის და აი, არ ვიცი. კაცმა იყიდა და გერმანიაში წავიდა, ხო? საელჩოდან, გერმანიის საელჩოდან იყიდეს და გერმანიაში წავიდა. რაც შეეხება აი ამ ავტომობილს, ეს ქალებისთვის გასათვალისწინებელი უფრო სიგული, რომელსაც აქვს ყველანაირი აი ბიზნესში რა არის? უნდა დააჯერო. ბიზნესში არის რომ ადამიანი დააჯერო და არ მოატყუო. იმიტომ რომ ერთჯერ თუ მოატყუებ, ბებია შენმა იცოდა. ერთჯერ რო ძაღლსო, რაღაცას ეძახოდნენ, იმითაც შეიძლება შეაშინო ან მოატყუო, ან დააშინო, ხო? და ვინ არის დღეს რომ მოტყუდება 30,000 დოლარი იშოვა იმ კაცმა და შენ და მე მოვატყუებთ? არ უნდა მოვატყუოთ, არც უნდა ვიკადროთ და უნდა რეალურად უთხრათ რაც არის ის. აი ჩვენგან ვინ ყიდულობს მანქანებს? ყველა ერთი და იგივე ხალხია, მაგათი ნაცნობები, ხო? აი ჯეტურის, წარმოიდგინე ახლა დღეს ჩვენ ჯეტური იმდენი გვყავს, თვითონ იმაში ჯეტურის თვითონ ქარხანაში არ იქნება იმდენი ჯეტური, ხო? აი ამ წუთას ვთქვათ, პეკინში არის უზარმაზარი ჯეტურის ქარხანა. იქ არ იქნება იმდენი ჩვენ რო გვყავს დღეს, ხო? იმიტომ რომ შემოვიყვანე დიდი რაოდენობით, მაგრამ ეს იყიდება. ეს არის საუკეთესო. აი მერსედეს რო წარმოიდგინე შენ კონკურენციას რო გაუწევს. და გაყიდვებში რო ორი ნაბიჯით გაასწრებს. აი იგივე არის BYD, ხო? ეს BYD კიდე არ ვიცი რაღაც სასწაული 600 კილომეტრს გადის და არის ძალიან ისეთი რომ აი ყველა ვინც შეიძინა არის კმაყოფილი. ფულ პაკეტი. რამე თუ არსებობს ყველაფერი აქვს, ხო? რაც შეეხება აი ამ ჯეტურებს, ამან ეს არის ნომერ პირველი გაყიდვადი დღეს. ახლა ჩვენ დაგათვალიერებიეთ, აი აქ, აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ რამდენი ჯეტური გვყავს. ძალიან ბევრი. იმდენი ჯეტური გვყავს, მე ვთქვი, რამდენიც ეს მოსახლეობას დაჭირდება და მოთხოვნადიც არის და ვყიდით და თან იმდენი ნაწილები გვაქვს შემოტანილი, რომ წარმოიდგინე შენ ვერ ვყიდით, ისა ნაწილს ვერ ვყიდით, იმიტომ რომ მანქანა არ ფუშდება. ეს არის ჯეტურები და ქეთის ის არის, ხო იცი? ჯეტურის წვიმა. დათო, როგორია BYD? ელექტროებში საუკეთესო. ნომერ 1. გიო, როგორ დაასახელებ Exit-ს? Exit არის ყველგან მავალი ბიზნეს კლასის მანქანა. ჩინეთში პრეზიდენტს დაყვება თავის დაცვები ამ მანქანით. ეს 4-4-ზეა, ხო? 4-4-ზე არის, წვა აქვს 8 ლიტრი. იდეალური მანქანაა, ფულ პაკეტი არის, ყველანაირი ფუნქცია აქვს ამ მანქანას და რაც მთავარია, ფასიც ხელმისაწვდომია, 10 წლიანი გარანტია ამ მანქანაზე. ძალიან მაგარია. უყურეთ, აი ეს ჯეტური, აი ეს რო ახლა ამ წუთას გაკეთებული, საახალწლოდ გაფორმებული. ინგა რატო არ დაგეხმარათ? <laughs> ა? დაასვენეთო. ბოლო დღეს ხომ მივიღე მონაწილეობა. შეხედე რა ლამაზი გოგოა? ხო იცი რას წერენ თურმე მე ხო არ უყურებ ამ Facebook-ს, მაგრამ ხო არიან ხალხი ვინც უყურებს ჩვენგან. ინგა სად არის, ინგა სად არის, ინგა სად არის? თუ არ იქნება ინგა ომარი მანქანას არ ვიყიდიო და დღეს დავარეკე კაცო ცოტა ჩქარა მოდი მეთქი რა დაჩქარებული წესი. ინგა თუა მანქანა იყიდება და ინგა თუ არ არის მანქანა არ იყიდება ხო? აურა მაქვს ესე. ა? ა? კაი გოგო ხარ და ბიჭებო. ძალიან კაი ბიჭები ხართ. რა არის მთავარი ბიზნესში? სინდისი, ნამუსი, ნდობა და არ უნდა დაგეზაროს. ახლა არც ერთია ჩემი ბიძაშვილი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე. მერე მეტყვიან, ისინი სად არიან? ისინი გავყარე. ერთ დღეს ესე ყველა ერთად გავყარე. რატო გავყარე იცი? რომ მოგიყვანე და გთხოვე, გითხარი, შენთვის არის ეს უკეთესი, ხო? რომ ჩაერთე საქმეში, ხო? ის რასაც გიხდის კომპანია, უნდა შენც გიღირდეს და მეც მიღირდეს. ახლა შენ რომ მოხვალ და აქ ბაბუაშენს არ უყიდია შენთვის სახლი, კარი, მანქანა და ახლა სამი დღეა მოხვედი და BMW მინდაო, რომ რა მოდელია ეს BMW 6-იო. მერე სახლი მინდაო, მერე დაჩა მინდაო და მე ვუთხარი ბიძია ბაბუაშენს არ უყიდია, მამაშენს არ უყიდია და სამი დღეა აქ მოხვედი და გინდა რომ ახლა ყველაფერი მე გიყიდო, ხო? უნდა იმსახურებდეს პირველ რიგში თქვენთან მუშაობას. უყურე როგორ არის იცი? ყოფლი უნდა მოიდინო. აი შურიანები ამბობენ, აი შურიანები სიტყვაზე ვთქვათ. შურიანები ამბობენ, რომ მოდი აგერ კოტე. შურიანები ამბობენ, რომ ისო რა უნდა თქვან ჩემზე? აი ჩემი მე რა მიხარია? მე მიხარია, რომ თქვენ აქ ყველანი ხართ და მეც სიამოვნებს, თორე წავალ ახლა მე ბაკურიანში კი ვიყავი გუშინ და არ ჩამოვიდოდი და ერთი წელი და კოტე ფულს კი გამოგვიგზავნიდა იქ რა ყოფილა, ხო? კოტე არის უწესიერესი კაცი რა. დიდი ხანია ვიცნობ ოჯახს მთელი ამბავი და პოლიციაში მუშაობს. ბიჭო რა გაქვს ხელფასი იქ მე და 7 წელიაო პოლიციაში ვარ, 7 წელი პროკურატურაში. ბიჭო ერთი მეტრი როგორ შეიძლება წინ ვერ წაიწიო მე. კიო წავიწიო, მაგრამ ხელფასი არ არისო. ბიჭო ხელფასი თუ არა, აბა როგორ წაიწიე მითხარ. წამოვიყვანე აქეთ, 700 ლარი ქონდა ხელფასი. <laughs> წამოვიყვანე და აგერ ახალგაზრდებთან მუშაობს და არის მშვენივრად. მანქანა ყავს, ხელფასი აქვს, ბონუსი აქვს და გაცინებული მაინცაა, გაღიმებული მაინცაა, ხო? აი ესაა მუშაობა, მეტი არაფერი. მეც რას ვითხოვ, ხო? თქვენ რო კარგად იქნებით, მეც კარგად ვიქნები, ხო? და თქვენთან ერთად მიხარია ჯდომა, სუფრა არის, ქორწილი არის, თხოვდება, მოყავს, უშვებს, რა ვიცი, მილიონი რამეა, ხო? აი უყურეთ. აი ჩვენ რატო ვართ მაგრები? და ახლა გულახდილად გეტყვით, გულახდილად ყველას, რომ ჩემი დაჭერის მიზეზი ნახავთ ხვალ ზეგ ზუსტად ყველაფერს, მაგრამ ახლა გეტყვით, რომ ერთ-ერთი და მთავარი პირველი ეწერა, რომ მე მანქანები არ უნდა გამიყიდა საქართველოში, იმიტომ რომ ვიღაცას ხელს უშლიდი და ამის საბუთები არსებობს. აი ნახეთ ახლა თქვენ, აი ეს დღეს მიდის, ეს ავტომობილი არის, გოგოებო დღეს სასაჩუქრედ, ხო? აი სასაჩუქრე მანქანა არის, მიდის დღეს ვიღაცას ჩუქნია, ხო? აი ავიღოთ ახლა ეს ბიჭებო, ჯეტური, რომელიც არის ჩვენი ბრენდი, აი შეხედეთ T2-ს, ამ წუთას დაგვრჩა, მინდა უთხრა მოსახლეობას, 18 მანქანა. აი რა ვიცი, მარი, ინგა, ხო იჯექით? ყველას ჩვენ ვერ ვასწრებთ. ხო, აბა რა იმდენს ყიდით და აი ხო იჯექი, ხო მაგარია თოვლში, ყინვაში, აღმართში, დაღმართში, ხო? აი არის ზუსტად საქართველოსთვის, თბილისისთვის დიდი ავტომობილით ვერსად ვერ მივდექი, ვერ მოვდექი და ამ ავტომობილით კიდე ყველგან დავდივარ და აი ესეთი კომფორტული ავტომობილი, აი მე არ ვიცი, ესეთი კომფორტული ავტომობილი Mercedes-იც მყავს, Maybach-იც მყავს, Range Rover-იც მყავს. რა ვიცი, ყველა მანქანაა, ხო? და ყველა ახლები, 9 მანქანა აყენია გარაჟში. მაგრამ ეს განსაკუთრებულად მე ამით დავდივარ, იმიტომ რომ აი მანქანა მიყვარს, აი მართლა მიყვარს, იმიტომ რომ იმდენად კომფორტულია, რომ აი მინუსი არა აქვს. მანქანა, აი ავიღოთ, არ მინდა სახელი დავასახელო, ჩვენმა მეგობარმა გამოიყვანა ერთ-ერთი ცენტრიდან 200,000 დოლარი გადაიხადა და აუ ბიჭო მაგარი ბიჭი ვარო და ბაკურიანში წავიდა, მოვიდა და ტვინი აერიაო, კომპიუტერსო ტვინი აერიაო და ჩხუბია, კივილია, წივილია, იმ კაცმა უთხრა ცენტრის მეპატრონემ ჩქარა გივლიაო ბიჭო მანქანას 300 აქვს, სიჩქარე და ჩქარა უნდა იაროს, რა შუაშია, პადნოშკა არ გამოდის. ისო თოვლი მოხდაო ბიჭო, ხან თოვლი მოხდება, ხან წვიმა მოხდება, ხან ტალახი მოხდება. 200,000 დოლარიან მანქანა შეიძლება ეს პადნოშკა გაუფიშტეს სამ დღეში. აი ეს არის ავტომობილი, რომელსაც აი მე არ ვიცი, აი ხო ამით დავდივარ, ეგერ დგას ჩემი ავტომობილი, ხო? არის აი მე არ ვიცი. აი არის საუკეთესო. არც დიდია გოგოებო, არც პატარაა. ბატონო გელა, რა მის არის თქვენ ეს ავტომობილი წაგართვან ფაქტიურად, მე რასაც ვხედავ, ვინც მოდის? ყველა იძახის ეს არ მინდაო, ეს მინდაო. ყველა ვინც მოდის მართლა, ყველას იმიტომ რომ ეს რატო არის იცი ინგა? პირველი შენ გაუკეთე რეკლამა. შენ გაუკეთე რეკლამა. აი შეხედეთ ჯეტურები. აი უყურეთ. აი რამდენი ჯეტური დგას, ხო? აქ არის სხვადასხვა აი სხვადასხვა მონაცემებით და აი ნახეთ, მობრძანდით. რაც მარიამ, ბებია შენმა რო გასწავლა, ხო იცი? ბებია ჩემი უნდა გაგაცნოთ. ბებია შენმა რო თქვა, ხო გახსოვს? რაც იცი, ის საქმე უნდა აკეთო. ნამდვილად და უნდა გიყვარდეს, რასაც აკეთებ. და მე როგორ ვარ, იცი, ვინც არ უნდა გავხდე, ხო? მაინც მანქანას რეკლამას ვუკეთებდი იქნება და მაინც ავტომობილთან მექნება ჩემი ცხოვრება დაკავშირებული. რა არ შემომთავაზეს? სად არ შემომთავაზეს, მაგრამ ბიჭო, ეს არის ჩემი საქმე. არ გადავხტები. სანამ გადახტები, უნდა იცოდე რომ გადახტები. და თუ არ იცი რომ გადახტები, ჩავარდები შუა ადგილზე და რო ჩავარდები, მერე ტირი ხარ და მერე არაფერი არ შველის, გაიგე? ან დაიხრჩობი, ან რაღაცნაირად ამოგიყვანენ, მაგრამ ვაი ისე ამოყვანას. ამას ჯობია რომ იცი, ის გააკეთე. თქვენ რომ მოხვედით. აი ბიჭები რომ მოვიდნენ, ხო, მე რა ვუთხარი? მათესტოლები ხართ ყველა, ხო? ჯო მე რა ვუთხარი? ბიძია, ჩემთან ერთი წელი რო იმუშავებ, 4 წელი რო უმაღლეს სასწავლებელში იმუშაო ინგლისში, იმას ჯობია ერთი წელი აქ მანქანა გაყიდო, მიხედო, გარეცხიო, შემოიყვანო, თუ ეს პროფესია გინდა, ხო? აი აქ შენ ისეთ კაცურში, აი ჯარში რომ იყავდათ, კომუნისტებს ბიჭები, ყველამ რუსული იცოდა, ხო ხედავ, რომ ჩამოდიოდნენ და დაკაცებული მოდიოდნენ, ხო? რატო? იმიტომ რომ ის ჯარი ადამიანს ჩამოაყალიბებდა როგორც ვაჟკაცი. ხან სიცივე იყო, ხან საჭმელი იყო, ხან არ იყო და რაღაცნაირად ტიპები კარგი ტიპები ბრუნდებოდნენ, ვთქვათ. ისე აქაც იმუშავე ბიძია, ვინმე რამეს გთხოვს, ვინმე რამე გითხრა და ვერავინ სანამ გელა ბარკალაია ცოცხალი იქნება, ვერავინ ვერაფერს ვერ გაგიბედავთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ახალგაზრდები და უნდა იშრომოთ და ის ორი კაპიკი რასაც შოულობთ, თქვენ თავს, თქვენ სილამაზეს, თქვენს ხვალინდელ დღეს უნდა მოახმაროთ. პირველ რიგში სამსახური უნდა იყოს ისეთი, რომ გსიამოვნებდეს შენი. ახლა ეს ავტომობილები რა არის? ეს არის უკვე ბიზნეს კლასის ჯეტურები, გაძლიერებული მოტორით, რა ვიცი, სპეცშეკვეთა, რომელსაც მოტორები აქვს 1 და 6. ამას აქვს 1 და 5. ახლა მთავარი. აი ნახეთ რამდენი ჯეტურია და რო ნახოს ახლა ქარხნის მეპატრონემ ჩემ საწყობში აქ თბილისში რამდენი ჯეტური დგას, ჯერ მეუნებია რომ ქარხანა ხო არ ავაშენოთ საქართველოშიო. ოთხჯერ, ხუთჯერ მქონდა შემოთავაზება და ნახოთ აბა როგორ იქნება. აი ახლა მოდი, ქეთი. ქარხანა, ხო, რაოდენობრივად ქეთი, მოდი. ქეთი, ეს რა ავტომობილია? ეს არის იგივე BYD და ახსენი აბა. ესაა BYD ჰიბრიდი, რომელიც გადის 150 კილომეტრს დატენვით, 4.5 ლიტრა ბენზინს მოიხმარს და ჯამში ელექტრო და ბენზინის დახმარებით გადის 1000 კილომეტრს. ეს არის 238 ცხენის ძალა აქვს, 8.5 წამში ჩქარდება 100 კილომეტრამდე. მოკლედ ეს მანქანა არის full options რო ეძახიან და აი დღეს ელექტრო მანქანა თუ გინდა უნდა იყიდო ეს. არის ბევრი სხვადასხვანაირი ელექტრომობილი, მაგრამ აი ფასიდან გამომდინარე, ხარისხიდან გამომდინარე, მე არ ვიცი, ჯერ ვიზუალურად რა ნახე. ცოლს რომ მოიყვან, ცოლს როცა დააპირებ მოყვანას, ჯერ უნდა შეხედო როგორია, ხო? ვიზუალურად. ჯერ ვიზუალი ნახე. რომ მოგეწონება ვიზუალი, მერე იკითხე დედა ვინ არის, მამა ვინ არის, წარსული რა აქვს, მერე თავში რა აქვს, როგორ არის, რა არის, ხო? მანქანაც ესეა, ხო? ჯერ უნდა იყოს ვიზუალი. ვიზუალის მერე დაბა რა მონაცემები აქვს და წარსული ხო არა აქვს ცუდი. წარსული ხო არა აქვს ცუდი, წარსული. და იგივე, აი მართლა აი იმდენი ჯეტური მყავს, რომ რა ვიცი. ახლა აქეთ ნახეთ, აქეთ ნახეთ. აქ იქიდან ნახეთ. აქეთ ნახეთ აბა. აი აქეთ კიდევ ავტომობილების მეტი რა გვყავს? აი წარმოიდგინეთ ჩვენ გვყავს ავტომობილები დღეს, რომელიც არის დღეს საუკეთესოები. აქ ახლა აქ ადამიანი მოვა და ავტომობილს რო ვერ შეარჩევს, ესეთი არ არის. გარეთაც გვიყენია, ხო? წამო გარეთაც გავიდეთ აბა. მარი ბატონო. უცხოეთში ხო ცხოვრობდი, ბიძია? აი ესეთი ცენტრი, ესეთი მოწესრიგებული გინახია? მართლა არ მინახავს. თან ამდენი კარგი მანქანა ერთად, ერთ ცენტრში. აი უყურეთ. ზოგადად საქართველოში გემოვნება გვაქვს ბატონო გელა. ამას გამოვარჩევდი და გამოვყოფდი. აი ახლა შეხედეთ. ახლა გავართ აი გარეთ, ხო? შეხედეთ უბრალოდ აქაც რამდენი ავტომობილი დგას, ხო? ახლა იტყვიან, რომ საქართველოში ფული აქვს. ვისაც ფული აქვს, იმან უნდა იყიდოს და ახლა თუ ფული არა აქვს, ჩემი ბრალი ხო არ არის? თუ ფული არა აქვს, მოდი ბიძია, მოიწიე ისა ქეთი. თუ ფული არა აქვს, რა უნდა ხმას? თუ ფული არა აქვს, უნდა იმუშაოს. ვიღაცამ დაწერა, მე რო ვშრომობ, ის არისო შრომა, მე შახტე ვარო. ყველა მე შახტე შემოვევლე, იმიტომ რომ რეალურად ფიზიკურად მუშაობენ, მაგრამ ახლა ჩემი ტვინი სხვანაირად განვითარდა, შენი ტვინი სხვანაირად, ხო? ყველა მაშახტე რო იყოს არ გამოვა. ყველა მანქანა რო ყიდოს, ესეც არ გამოვა, ხო? აქ არის სისტემა. შენ ეს იცი, ის მესათეა, ის ტუფს აკეთებს და მილიონი სხვადასხვა საქმეა მშენებელია და ასე შემდეგ. ქეთი, ეს რა არის ზევით რო ჩამოგისვია ეს მანქანა? ა? ეს შენი თავი იქნება 100%-იანი. ა? ეს 100%, ეს 100%-იანი შენი თავი იქნება. ხარ მათე მოტორსი კმაყოფილი? დიახ, ძალიან. გელა ბარკალაიას სტაჟირებით? ძალიან. ხო ისწავლე ბიზნესი? აუცილებლად. ახლა ვეტყვი შენ რო გამოგიშვა. ახლა ვეტყვი ქეთი შენ რო სამსახურიდან მსგავს სამსახურიდან რო გამოგიშვა, იმას ვეტყვი მეორეჯერ. ბიძია. ბიძია დამიჯერე. კომპანიას ღუპავს პირველი იმისიანი, ამისიანი. კომპანიაში ადამიანი რომ მოდის, თუ მუშაობა უნდა, ხო? რა მნიშვნელობა აქვს, ვისი შვილია, ხო? ცოდნა, განათლება, აი ყველა რუსულად საუბრობთ, ყველა ინგლისურად საუბრობთ, ყველა ფიზიკურად საქმეც ისწავლეთ, ხო? ხო, იმ დონეზეა დალაგებული, რომ всё, არაფერი ახლა ველოდებით კლიენტებს და კი მოდის ეს კლიენტები, ხო? და ამ კლიენტებს ჩვენ არ ვატყუებთ და არ მოვატყუებთ. ახლა ახალგაზრდები ხარ და ეს ბიზნესია. და ბიზნესურად უნდა მიუდგეთ, მაგრამ იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ მომხმარებელს თავი, იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ, რომ შენთან მოსვლა უხაროდეს. ახლა რამდენია აქ მოსული და რამდენს ვთქვია, იცი რა, იძახი ცენტრი ვარ და ორი მანქანა ეყენა, იძახი ცენტრი მაგ და წამოწოლილი იყო ამოდენა გოგო, ამოდენა სიგარეტი რა უბედურებაა კაცო. ამოდენა რო ხარ პატარა სიგარეტი მოწიო, ხო? ამოდენა ხარ და ამოდენა სიგარეტ ეწევი არ გამოვა. მოდი, გისურვებ წარმატებას და მეორე ახალ წელს უფრო მაგარი გოგო ბიჭები ვიქნებით და დიდი მადლობა ყველას ყველაფრისთვის. კარგად.